კვირაში 7 დღე ჩვენ გიყვებით ახალ ამბებს. გაიგე ამბავი მაესტროზე. ეთერშია მაესტრო რეგიონები, სამეგრელო ზემო სვანეთში, მიმდინარე ინფრასტრუქტურული და სოციალური პროგრამები. ახალ ამბებს მე ირაკლი მაისურაძე წარმოგიდგენთ, გამარჯობა. სამეგრელო ზემო სვანეთი სახელმწიფო რწმუნებულმა ალექსანდრე მოწერელიამ ზუგდიდის ტექნოპარკში საზოგადოებას 2019 წლის ანგარიში წარუდგინა. რწმუნებულმა იმ სხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა, რითი განხორციელებაც 2019 წელს მოესწრო. ასევე ყურადღება გაამახვილა 2020 წლის ინფრასტრუქტურული პროექტების გეგმებზეც. ალექსანდრე მოწერელიას განცხადებით 2019 წელს სამეგრელო ზემო სვანეთში 1565 ინფრასტრუქტურული პროექტი უკვე განხორციელდა, რომლის ღირებულებამაც 400 მილიონ ლარს გადააჭარბა. მათ შორის სოფლის მხარდაჭერის პროგრამების ფარგლებში 1061 პროექტი განხორციელდა. ამბროზე როდესაც შევიკრიბებით, ჩვენ უფრო თამამად ვისაუბრებთ იმ კრიტიკულ ცენტრებზე, რომელიც განხორციელდა 15 ობიექტზე. ღირებულება წარმოდგენილი არის როგორც ჯამური, ასევე ყველა იმ მუნიციპალიტეტებში განხორციელებული პროექტები და ჩვენს დაინტერესებულ ყველა მოქალაქეს აქვს იმის საშუალება გაეცნოს ვიზუალურად, ასევე მოისმინოს რიცხვებში რა გაკეთდა 2019 წელს. ამავე დროს წარმოდგენილი არის ყველა ის პროექტი, რომელიც მიმდინარეობს, რომელიც განხორციელდება 2020 წელს. აბაშაში, კოლობანისა და ტყვირიში და სამიმოსლო საავტომობილო გზის კოლექტორულ არხზე ახალი ხიდი აშენდა. ხიდის მშენებლობა მიმდინარე წლის ივლისში დაიწყო და ახლა ხანს დასრულდა. ეს ხიდი მუნიციპალიტეტის ცენტრთან აკავშირებს 8 სოფელს. გადასასვლელზე, სახიდე გადასასვლელზე კონსტრუქცია გასულ წელს ტიქის შედეგად დაზიანდა. მოვარდნილმა წყალმა გამორიცხა ხიდის საყრდენი, რამაც საბოლოო ჯამში წყალმრიდების ჩამოშლა, ხოლო შემდეგ ხიდის სრულად დანგრევა გამოიწვია. შეზღუდული იყო სასრაფო დახმარების სახანძრო ავტომანქანის სასკოლო ავტობუსების გადაადგილება. პროექტი რეგიონებში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან 600,000 ლარით დაფინანსდა. ამ დინარემ ძალიან დიდი პრობლემები შექმნა. ხიდის არარსებობის შემთხვევაში უამრავ სოფელს, რომელიც აბაშის ცენტრს უკავშირდება, უწევდათ შემოვლითი გზის სიარული აქ მაცხოვრებელ ხალხს და რაც ყველაზე პრობლემატური იყო, რეალურად უჭირდა სასრაფო სამშობლო დახმარების ბრიგადებს აქ მოსვლა. დღეს უკვე თქვენ ხედავთ, რომ ეს ხიდი არის გახსნილი, აქ ხალხი მოძრაობს, ხიდი არის განათებული, უსაფრთხოების ყველა ნორმა არის დაცული და შესაბამისად ეს სოფლები, რომლებიც ამ ხიდით სარგებლობენ, 25 კილომეტრით შეუმცირდათ გზა აბაშის ცენტრამდე მისასვლელი. ეს ხიდი გვაკავშირებს ჩვენ არამარტო რაიონს, არამედ იმ საერთაშორისო ტრასასაც, საიდანაც ჩვენი გადაადგილება ხდება როგორც რეგიონის მიმართულებით, ასევე ჩვენი დედაქალაქის მიმართულებით. მნიშვნელოვანია იმ ხრივას, რომ თვით სასრაფო დახმარების ტრანსპორტსაც უჭირდა მოსვლა, შემოვლითი გზით დადიოდა და რა თქმა უნდა პაციენტებთან ვერ მიდიოდა იმ მოკლედოში, რაც რა თქმა უნდა მის სიცოცხლესათვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. სენაკში საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და სასრაფო სამედიცინო დახმარების რაიონული სამსახურის ახალი შენობის სამშენებლო სამუშაოები დასრულებულია. შენობაში ყველა სათანადო პირობაა შექმნილი მოსახლეობისათვის, ასევე სამედიცინო მომსახურებისა და ასევე მედიკოსების მუშაობისათვის. სამუშაოების ღირებულებამ 249,950 ლარი შეადგინა ზუსტად. ასევე ადმინისტრაციულ ერთეულებში მოსახლეობასთან ღია შეხვედრის დროს სამოჭრილი პრობლემა საექიმო ამბულატორიების კეთილმოწყობის საკითხიც გარებულია. მუნიციპალიტეტის 4 ადმინისტრაციულ ერთეულში ეკის, ზანის, ნოსირის, ზემო ფოცხოს საექიმო ამბულატორიებს სარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე ჩაუტარდათ. მიმდინარე წელს მერიის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის პროგრამებიდან გაწეულმა ხარჯებმა სულ 610,665 ლარი შეადგინა. Thank you.
ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამბულატორიების რემონტი, რომელიც მოთხოვნილი იყო ღია შეხვედრების პარკლებში და ადამიანების სოფლებიდან ითხოვდნენ ამ ამბულატორიების შეკეთებას. მომავალ წელს ორ სოფელში ავაშენებს სრულიად ახალ ამბულატორიას და კიდევ ოთხ სოფელში ვარაუდობთ, რომ გავარემონტებთ ამბულატორიას, ისე რომ თანამედროვე სტანდარტებს ექვემდებარებოდეს და ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება, ვინაიდან ეს სერვისები, რომელიც სოფელში მოსახლეობას აკლია, გვინდა რომ სრულფასოვნად მივაწოდოთ. დამატებით მინდა გითხრათ, რომ 270.000 ლარამდე დაიხარჯა სასწრაფო სამედიცინო ცენტრის მშენებლობაზე, რომელიც მომავალ წელს გაიხსნება, რომელიც მე მიმეჩნია, რომ გამორჩეულია, ვინაიდან ჩვენ პროექტში შევიტანეთ ცვლილება და ამას მას დავამატეთ ირგვლივ პარკინგის ტერიტორია, გავაკეთეთ მოწესრიგებული ხობე და მინდა ვთქვა, რომ მომავალი წლიდან სენაკის სასწრაფო დახმარების ცენტრი სრულიად კომფორტით მოემსახურება სენაკის მოსახლეობას. სენაკის მუნიციპალიტეტშივე, თეკლათის ადმინისტრაციულ ერთეულში, სოფელ ტყირში, დამშრობის სისტემის რეაბილიტაცია მიმდინარეობს სამწუთებამდე. პროექტზე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კომპანია საქართველოს მელიორაცია მუშაობს. იწმინდება მაგისტრალური არხი, რომლის სიგრძეც 8 კილომეტრია. არხზე ასევე მოეწყობა 24 მილხიდი, პროექტის საერთო ღირებულება კი 368.000 ლარი იქნება. სენაკისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტში სხვა სიკეთეებთან ერთად საკმაოდ აქტიურ რეჟიმში მდინარეობს სამელიორაციო სამუშაოები და უნდა განიმარტოს, რომ სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში დაახლოებით 120 კილომეტრის სამელიორაციო სამუშაოები შესრულდა, რომლის ჯამურმა ღირებულებამ შეადგინა 3 მილიონი ლარი. მიმდინარეობს M3 და M5 მაგისტრალური არხების წმენდითი სამუშაოები საერთო ჯამში 8 კილომეტრით. პროექტში გათვალისწინებულია 24 მილხიდის მოწყობა. პროექტის ღირებულება შეადგენს 368.000 ლარს. სამეგრელო ზემოსვანეთში სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მუწერელია უპასუხებს მაესტროს კითხვებს პირდაპირ ეთერში რეგიონში მიმდინარე პროექტების შესახებ. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე. დიდი მადლობა სტუდიაში რომ გვესტუმრეთ. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ თქვენ მოსახლეობას ტექნოპარკში ჩააბარეთ ანგარიში. 1565 პროექტი, დახარჯული 400 მილიონი, თითქმის 500 მილიონი, სულ რაღაც 100 მილიონი დააკლდა და აქედან 1061 სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განხორციელებული პროექტებია. ამთავრებთ 2019 წელს. კმაყოფილი ხართ? პირველ რიგში მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ის განხორციელებული პროექტები, რაც ჩვენთან განხორციელდა, ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი არ არის, ვინაიდან საჭიროება გაცილებით მაღალია. ამდენად 2020 წელიც ჩვენ გვექნება საკმაოდ დატვირთული. მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ ის, რომ სოფლის პროექტები, რომლებიც განხორციელდა, ეს არის მოსახლეობის აქტიური ჩართულობის შედეგად გადაწყვეტილი ღია შეხვედრების დროს. ნაწილი ღია შეხვედრების დროს, ნაწილი თვითონ ეს პროექტი ითვალისწინებს იმას, რომ მოხდეს შეხვედრა მოსახლეობასთან, იქვე ირკვევა მოსახლეობასთან ყველაზე უფრო მწვავე საკითხები და მათი გადაწყვეტილებით ხდება ამა თუ იმ პროექტის განხორციელება. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი მოსახლეობა თანაზიარი ხდება იმ გადაწყვეტილებების, რა გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული. ამდენად ეს სოფლის პროექტები გაგრძელდება მომავალ წელსაც, ეს მნიშვნელოვნად უწყობს ხელს მოსახლეობასთან კომუნიკაციის ამაღლებას და რა თქმა უნდა ნდობის გამტკიცებას ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის. სულ მინდოდა მეკითხა ღია შეხვედრების პროექტის ფარგლებში. თქვენ როგორც რეგიონის მთავარი მენეჯერი, ასე ვთქვა, და მოსახლეობის მიერ გაკეთებული განაცხადი რეკომენდაცია რას უსურს მოსახლეობას, ეს ინტერესები ემთხვევა ერთმანეთს რეგიონის განვითარების თვალსაზრისით?
ღია შეხვედრების დროს სხვათაშორის წარმოდგენილი არის ძალიან ფართო სპექტრი. სხვათაშორის მინდა აღვნიშნო ჩვენი მაჟორიტარების განსაკუთრებული როლი, მადლობა უთხრა მათ იმისათვის, რომ ისინი დღედაღამ ერთად, ყველასთან ერთად, მთელ ჯგუფთან ერთად მოძრაობს, ხვდება მოსახლეობას აქტიურად და სწორედ აქ ხდება გამოკვეთა იმ საკითხების და ხშირად, როდესაც დაუშვათ რამე საკითხზე გვიწევს მსჯელობა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებიც, ადგილობრივი ხელისუფლებაც და ასევე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენელი აქვს საშუალება მოსახლეობას, რომ ყველას შეეკითხოს, ყველასგან გაიგოს ის აზრი, თუ რა განვითარება არის დასახული რეგიონში ამა თუ იმ კონკრეტულ საკითხებზე. ეს მნიშვნელოვანი არის ჩვენი რეგიონისათვის, ამავე დროს გარდა იმ პრობლემებისა, რასაც და საჭიროებებს ჩვენ ვეცნობით, ამავე დროს გვაქვს საშუალება უშუალოდ მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას იმის შესახებ, თუ ზოგადად რა ხდება, როგორ მიმდინარეობს პროცესები ჩვენს ქვეყანაში. მთავრობის და მოსახლეობის აზრი ყოველთვის იკვეთება და სწორხაზოვნად ვითარდება ერთი მიმართულებით. ეს არის გზების ინფრასტრუქტურა. ყველაზე მეტი ფული ამ მიმართულებით ხარჯება. მე მგონი 2019-ში რა მოასწარით, რამდენი კილომეტრი გზა დაიგო და რას გეგმავთ 2020 წელს აი ამ მიმართულებით? საგზაო ინფრასტრუქტურა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის კომპონენტი ჩვენთვის. 250 კილომეტრამდე გზა იქნა დაგებული, დაახლოებით 170 მილიონი ლარი იქნა დახარჯული, თუმცა ეს საკმარისი ნამდვილად არ არის. ახლა ზუგდიდში მაგალითად ჩვენ 10 მთავარ ქუჩას უკეთებთ რეაბილიტაციას, აქედან 3 უკვე დაწყებულია, 7-იც დაიწყება უკვე 2020 წელს. ამავე დროს 40-მდე პატარა ქუჩები, გადაკვეთები, ქუჩებს შორის შემაერთებლები, მისი რეაბილიტაციაც მოხდა. თუმცა ვინაიდან მიმდინარეობს ისეთი მასშტაბური პროექტი, როგორც არის წყალარინების პროექტი ზუგდიდში, ძალიან ბევრი ქუჩა დაზიანდა. ამავე დროს აღსანიშნავია ისიც, რომ ძალიან ბევრ ქუჩაზე ასფალტი ძირითადად ამორძებულია. ამდენად ჩვენ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი ფორსირებული ტემპით გავაგრძელებთ გზების რეაბილიტაციას. ამ მიმართულებით ბიუჯეტი გაზრდილია 2020 წელს? 2020 წელს ბიუჯეტი საგზაო ინფრასტრუქტურის მხრივ ჯერჯერობით არის იგივე ნიშნულზე, რაც ჩვენ მქონდა 2019 წელს, თუმცა მოლოდინი იმისა, რომ ჩვენ მეტი გვექნება, ამის მოლოდინი ნამდვილად არსებობს. წყალარინება ახსენეთ, თქვენ წყალუხვი რეგიონი გაქვთ ზოგადად და არა მარტო ზუგდიდში, არამედ მთლიანად რეგიონის მასშტაბით წყლის წყალარინების მიმართულებით პროექტები ხორციელდება. რა მოესწრო 2019-ში? აქ ბევრი ნიუანსია გასათვალისწინებელი. წყალარინების, მოდით დავიწყოთ ზუგდიდიდან. ზუგდიდში წყალარინების და წყალმომარაგების პროექტი, ეს არის ერთ-ერთი მასშტაბური პროექტი, ვინაიდან ჩვენ გაზაფხულზე გვექნება საშუალება, რომ ზუგდიდს დაახლოებით 60% მივაწოდოთ უკვე წყალი, არა ტექნიკური წყალი, არამედ უკვე გაფილტრული, შესაბამისად ქლორატორ გავლილი წყალი, მოწესრიგებული, ვინაიდან დღეს დღეობით ამის საშუალება არ არის და არტეზიული ჭებით სარგებლობს მოსახლეობა. და ხშირ შემთხვევაში ამ ჭებშიც წყალი შრება სამწუხაროდ. ეს ფაქტია, რომ გლობალური დათბობიდან გამომდინარე ჩვენ კიდე უფრო გაგვიმწვავდა წყლის პრობლემა რეგიონში. ამავე დროს მნიშვნელოვანი არის ის, რომ საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება ხდება და გამწმენდი ნაგებობა, რომელიც დაახლოებით 42 მილიონი ლარი ჯდება ზუგდიდში, საშუალებას მოგვცემს, რომ მთლიანად იქნეს, ეს ბიოლოგიური გამწმენდია, მთლიანად იქნეს აცილებული თავიდან გარემოს დაბინძურება. ჯდება, ანუ უკვე პროექტში ზის და მიმდინარეობს, რომელიც უნდა დამთავრდეს მომავალ წელს, 2020-ში უნდა დაამთავროთ. ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი. ამავე დროს პარალელურად მიმდინარეობს პროექტი ქალაქ ფოთში. იქ არის დაახლოებით 170 კილომეტრი გასაკეთებელი მთლიანად. მოგეხსენებათ, ჩვენს რეგიონში 24 საათიანი წყალმომარაგება მხოლოდ ქალაქ ფოთს აქვს. ანუ ჩვენ გვექნება საშუალება მომავალ წელს უკვე ზუგდიდშიც დაახლოებით 60% ჰქონდეს. სოფლებს ცოტა მოგვიანებით ექნებათ, რა თქმა უნდა. ვინაიდან ძალიან დიდია თვითონ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი.
Potshits, როდესაც განხორციელდება წყალქვეშა მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება, შესაბამისად იქაც დავიწყებთ ასფალტის საფარის დაგებას. აქვე მინდა კითხო, წყალზე ვსაუბრობთ. წყლის მომარაგება ერთი კუთხეა, წყალუხვი მდინარეები მეორე, სტიქიური უბედურებები, ზონები იყო, რომელშიც მოსახლეობა დახმარება საჭიროებდა. ამ მიმართულებით ხიდები, გადასასვლელები, გზები, ჯებირები, კალაპოტის გაწმენდა საკმაოდ დიდი თანხებია დახარჯული. სულ ცოტა ხნის წინ თუ არ ვწდები სენაკზე ვისაუბრეთ, სადაც მელიორაციის სისტემების პროექტი მუშაობს. ამ მიმართულებით რა გეთქვა? ზოგადად ჩვენი მდინარეები საკმაოდ ღვარცოფული ხასიათისა, ამდენად პრობლემატიურია სწორედ მდინარეთა კალაპოტები და ხშირ შემთხვევაში ხდება სასოფლო-სამეურნეო სავარგულების მიტაცება. საკმაოდ ძვირადღირებულია ეს ღონისძიებები, რაც განსახორციელებელია. ძალიან დიდ დახმარებას ამ საქმეში გვიწევს ჩვენ როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ასევე მელიორაციის სამსახურიც. ეს პროექტები მაგალითად კოლუბნისა და ტყვირის შიდა სამიმოსვლო საავტომობილო გზის კოლექტორულ არხზე გაკეთდა ახალი ხიდი. ესეთი კონსტრუქციები ბევრგან დაგჭირდათ იმისათვის, რომ მოსახლეობას მიმოსვლა გაადვილებოდა? დაგჭირდა კიდე და კიდევ გჭირდება. სამწუხაროდ კიდევ არის ადგილები დარჩენილი, სადაც მოსახლეობა სარგებლობს ძველი მეტალის ხიდებით, რომლებიც პრაქტიკულად უკვე ამორძებულია და ჩვენ მომავალი წლიდან გავაგრძელებთ ამ ხრივ. შესაბამისად ეს პროექტიც გადადის 2020 წლის პრიორიტეტებში. კიდევ ერთ პრიორიტეტზე მინდა ვიკითხო, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ 2020 წლისათვის სამუშაოების გეგმაშია გაწერილი, განათლების საფეხურს რო შევეხოთ, განათლების სისტემას, სკოლები, ბაღების ინფრასტრუქტურის მხრივ რა იგეგმება 2020-ში? ბაღების მხრივ 2020-ში აშენდება 14 ახალი საბავშვო ბაღი. წელს 95 სკოლას ჩაუტარდა სხვადასხვა სახის სარეაბილიტაციო სამუშაოები. ასევე აშენდა რამოდენიმე ახალი სკოლა. მომავალ წელსაც იგივე გაგრძელდება. სხვათა შორის აღსანიშნავია ჩვენი ამერიკელი მეგობრების დახმარება მილენიუმის პროექტით. 8 საჯარო სკოლა იქნა მთლიანად რეაბილიტირებული ჩვენს რეგიონში. სასწავლო დაწესებულება და ზოგადად განათლების სფერო ჩვენი ხელისუფლებისთვის ეს არის პრიორიტეტი. შესაბამისად ჩვენ ამ პრიორიტეტს შევინარჩუნებთ 2020 წელსაც. პრიორიტეტის ერთ-ერთი ნაწილია ფოთის საზღვაო სასწავლებელი. ამ თემაზე ჩვენ თქვენი პირველი სტუმრობისასაც საუბრობდით. რა შეიცვალა ამ დროისათვის, რა წინ გადადგმული ნაბიჯები ამ პროექტის განხორციელების პროცესში? წინ გადადგმული ნაბიჯი ის არის, რომ გამოცხადდა უკვე ტენდერი 27 იანვარს ველოდებით. ტენდერის გახსნის თარიღია ეს არის. შესაბამისად გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია. ამდენად ჩვენ საშუალება გვექნება 2020 წელს დავიწყოთ და ალბათ სავარაუდოდ დავამთავროთ 2020-შივე შენობის რეაბილიტაცია. შემდგომი ეტაპი ეს იქნება უკვე, რა თქმა უნდა, აღჭურვის ეტაპი. სხვათა შორის ფოთში ხორციელდება პირველი ეტაპი, ამავე დროს კუნძულის სანაპირო ზოლის განხორციელდა. ფოთში ჩვენ გვექნება გაზაფხულზე უკვე საცურაო აუზი და მე მინდა აღვნიშნო ამ საცურაო აუზის მშენებლობის როლში ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატის ბატონი ირაკლი ხახუბიას დიდი როლი და ჩვენს მოსახლეობას გაზაფხულიდან უკვე შესაძლებლობა ექნებათ ისარგებლონ თანამედროვე საცურაო აუზით და სპორტული კომპლექსით, რომელიც განთავსდება სპორტის განვითარებისათვის, სპორტის სფეროს შევეხეთ. რა კეთდება? რამდენად ვიცი, ღია შეხვედრებზე ძალიან ბევრი ახალგაზრდა ყოველთვის ითხოვს სპორტული მოედნის მოწყობას, ინფრასტრუქტურას, კოლებსშიც, სარეაბილიტაციო პროექტებში ძალიან ბევრი სპორტული მოედანი მოეწყო. 2020-ისათვის სპორტული და ჯანსაღი ცხოვრებისათვის რა გაქვთ რეგიონში დაგეგმილი? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ფეხბურთის სტადიონი ზუგდიდში და ფოთში დასრულებული არის პირველი ეტაპი.
ამდენად ჩვენ ვასრულ დავიწყეთ მეორე ეტაპის სუგდიჩი სტადიონის მომავალი წლისთვის ესეც გვექნება. ამავე დროს მიმდინარეობს სამუშაოები სპორტული მოედნების მოწყობის მხრივ, ასევე ფოთში შენდება დამატებით ერთი საფეხბურთო მოედანი, ასევე სკვერების მხრივ დაახლოებით 8 სკვერი არის და ბაღი მოწყობილი. მნიშვნელოვანი არის ასევე ხობში მიმდინარე პირველი ეტაპი კულტურის და დასვენების პარკის დასრულებულია და მიმდინარეობს მეორე ეტაპი ამჟამად ხობში. რა იგეგმება მეორე ეტაპზე? მას შემდგომ განვითარება მისი. ანუ ერთი ლოკაცია დამთავრდა მიმდებარე ლოკაციის, ანუ ორ ეტაპად არის გაყოფილი ეს. ასევე დაიწყება 2020 წელს ფოთში კულტურისა და დასვენების ბაღის სრული რეაბილიტაცია. 2020 წელს. ეს ყველაფერი 2020 წლის ბიუჯეტისთვისაა გაწერილი. და ფული და რაც თავარია ბოფავია, ოღონდ ფული რეგიონში შემოდის კიდევ ერთი ძალიან ისეთი სექტორიდან, რომელიც ქვეყნის პრიორიტეტია ბოლო წლების მანძილზე ტურიზმზე. ცოტა ტურიზმზეც რო ვისაუბროთ, ამ მიმართულებით ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით რა გაქვთ დაგეგმილი? თუნდაც იგივე ავიღოთ სვანეთის მხარე, იგივე ძალიან ბევრი ობიექტები არის უშუალოდ სამეგრელოს რეგიონში. რა კეთდება იმისათვის, რომ მეტი ვიზიტორი ვიხილოთ მომავალ წელს თქვენს რეგიონში? მოდით აღვნიშნოთ ისიც, რომ ზუგდიდში დასრულდა ბოტანიკური ბაღის სრული რეაბილიტაცია და შესულია ერთ-ერთ ტურისტულ ღირსშესანიშნაობაში სწორედ ზუგდიდის ბოტანიკური ბაღი. ამავე დროს აღსანიშნავი არის ის, რომ სამეგრელოს რეგიონი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც შექმნა ორგანიზაცია ჩვენს ამერიკელ მეგობრებთან ერთად, DMO. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მთლიანად მუშაობს ტურიზმის განვითარებაზე და მისი დამფუძნებლები არის 9 მუნიციპალიტეტი. ჩვენ პირველ რიგში მოვახდინეთ DMO-სთან ერთად იდენტიფიცირება იმ ტურისტული მარშრუტების და იმ ტურისტული ლოკაციების, რომელთა მიმართულებით უნდა განხორციელდეს შესაბამისი ღონისძიებები, რომ ეს იქნას ინტეგრირებული ერთ საერთო სივრცეში. ამავე დროს აღსანიშნავი არის ის, რომ ჩვენ სახელმწიფოს დახმარების საშუალებით გვაქვს მესტიაში საოჯახო სასტუმროების რიცხვი, რომელმაც მიაღწია დაახლოებით 360-მდე არის უკვე. ეს უშუალოდ ისარგებლეს სახელმწიფოს მხარდაჭერის პროგრამით. ამავე დროს ჩვენ დავაფუძნეთ ზუგდიდში კოლხური ღვინის ფესტივალი. ეს კოლხური ღვინის ფესტივალი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც მეღვინეობის განვითარება, მცირე მარნების განვითარება, ეს არის ერთ-ერთი მიმართულება ტურისტული, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენს რეგიონს, ისევე როგორც სხვა რეგიონები, სადაც მეღვინეობა, მევენახეობა განვითარებული, ჩვენთანაც იქნეს მოზიდული ის დიდი ტურისტული ნაკადი, რომელიც დღეს შემოდის ქუთაისის აეროპორტის მეშვეობით, პირდაპირ მიდის სვანეთში და მათი ლოკალიზება, ანუ დამაგრება დღეს სამეგრელოს რეგიონში საკმაოდ პრობლემატურია. სწორედ ეს მოგცემს საშუალებას მცირე მარნების, მცირე სასტუმროების განვითარება, მოგცემს საშუალებას, რომ ეს ტურისტული ნაკადი იქნეს დაკავებული სწორედ ჩვენს რეგიონში. წელს ყველა რეგიონში იყო გაცხადებული, რომ გარკვეული მიზეზების გამო პრობლემური იყო და შიშობდნენ, რომ ვიზიტორების რაოდენობა წელთან შეიძლება ნაკლები ან ისეთი მზარდი არ ყოფილიყოს, როგორც ტენდენცია იყო ბოლო წლებში. როგორ ამთავრებს ვიზიტორების თვალსაზრისით თქვენი რეგიონი? ჩვენი რეგიონის ვიზიტორების თვალსაზრისით გაზრდილია. მინდა მოგახსენოთ ისიც, რომ არა მარტო სვანეთში არის ვიზიტორები გაზრდილი, არამედ ზღვისპირეთშიც. ჩვენ საკმაოდ დიდი ტურისტული წელს ჰქონდა ნაკადი როგორც ფოთში, ასევე ანაკლიაშიც გამოჩნდა ის ტურისტები, რომელთაც ჩვენ მანამდე არ ველოდით მათ გამოჩენას. ინტერესი საზღვაო სანაპიროს მხრივ, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ქვიშის სანაპირო და გვაქვს ფოთში მაგალითად მაგნიტური ქვიშა, საკმაოდ მაღალია ინტერესი. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი არის სანაპირო ზოლის კეთილმოწყობა, რომელიც ასევე 2020 წლისთვის გათვალისწინებულია.
Хвал дреба от 31 декември, ერთი დღე და 2020 წელი შემოა საქართველოში. Зугдич, სამეგრელოში, როგორ აღინიშნება ეს? Აქვთ რამე სიურპრიზი მომზადებული მოსახლეობისათვის, რომ 2020 წლის დადგომა მათ განსაკუთრებულად აღნიშნონ, ან იგრძნონ უფრო რა საზეიმო ღონისძიებები აქვთ? Карда им сазеимо гонизиებებისა რაც ჩოვლებისამებრ იმართება ხოლმე ჩვენი პატარებისთვის ერთი სურპრიზი გვაქვს ეს არის სანტა ლაპლანდიიდან ნამდვილი ლაპლანდიელი სანტა ამდენად ჩვენს პატარებს მინდა მიულოცო ახალი წელი და უსურვო ეს დიდი სიხარული რაც მათ ექნებათ ნამდვილ ლაპლანდიელ სანტასთან შეხვედრის ქვენს გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და გისურვებთ რომ წარმატებული მომავალი 2020 წელი ქონოდეთ და ის გეგმები რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ შესრულებული იყოს. ალექსანდრე მოწერელია სამეგრელო ზემო სვანიჩი სახელმწიფო რწმუნებული პასუხობდა მაესტროს კითხვებს პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ზუგდიდში კიდევ ერთ უბანში თამარ მეფის ქუჩაზე გამწვანების სამუშაოები ჩატარდა. დაირგო სხვადასხვა სახის მრავალწლიანი მცენარეები გამწვანების სამუშაოებში. მოსახლეობასთან ერთად სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელია ჩვენი სტუმარი და მისი მოადგილეები. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა მომადგენლებიც მონაწილეობდნენ. დაირგო მუხის, ქაფურის, ირმის, რქის და ტუიას ჯიშის მცენარეები გამწვანების პროცესი სამომავლოდ ზუგდიდიდან. რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებშიც გადაინაცვლებს. თამარ მეფის ქუჩაზე დასრულდა გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც, გზასთან ერთად კი მოეწყო სანიაღვრეები და ტროტუარები. ენგურის ადმინისტრაციულ ერთეულში ასევე მოეწყო მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსების ეზოები და საბავშვო მოედნებიც. Акция მნიშვნელოვანია თვითონ მოსახლეობის ჩართულობის კუთხითაც რამე თუ ძალიან აქტიურები არიან თვითონ ადგილზე მცხოვრები მოხალხეები რათა ხედავენ რომ მათი ქუჩა და მათი უბანი ლამაზდება აგნიშნული აქციები და გამწვანების ღონისძიებები შემდგომშიც გაგრძელდება ჩვენს მუნიციპალიტეტში და სხვადასხვა ლოკაციებს მოიცავს ჩვენთან თამარიფის ქუჩაზე გზები რა თქმა უნდა დაიგო და ძალიან ლამაზად გაკეთდა და აი მე არ მოვსწრები ვარ ამისთან რაღაცას რომ ასე კარგად გაკეთებულიყო მივდიდა რომ ახლა გამწვანება და მონაწილეობთ ამ გამწვანებაში ჩვენცა და გვაქვს წილილი რომ ერთ ხეთს დავრგეთ. ზუგდიდში განახლებული საჭადრაკო სასახლეც გაიხსნა გახსნის ცერემონიალში კი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი ჭადრაკში ნონა გაფრინდაშვილმა და ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტმა მიიღეს მონაწილეობა. რეაბილიტირდა შენობის კონსტრუქციული ნაწილი. ასებულ შენობაზე დაშენდა მეორე სართული, მოეწყო დამატებითი საკლასო ოთახების შეჯიბრის შესატარებელი დარბაზი, ადმინისტრაციის ოთახი და სანიტარული კვანძებიც, აგრეთვე მოეწყო წყალგაყვანილობა კანალიზაციის, ელექტრომომარაგებისა და გათბობა გაგრძელდა. ის ახალი სისტემა. ფასადზე თანამედროვე კომპოზიტური მასალებით ახალი არქიტექტურული ფორმების მოწყობით განახლდა შენობის გარე იერსახეც. შენობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სრულადაა ადაპტირებული საჭადრაკო სკოლის განახლებისათვის თითქმის მილიონი ლარი დაიხარჯა. პროექტი საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერის თანადაფინანსებით განხორციელდა. ბევრ ქალაქში იხსნება დღეს საჭადრაკო კლუბები და მე მგონი ზუგდიდი იმსახურებდა იმას, რომ აქ ყოფილიყო კარგი საჭადრაკო კლუბი. ეს პროექტი მე დანახი მქონდა, ხო დარწმუნებული ვიყავი, რომ აშენდებოდა და მადლობა უნდა უთხრა ყველას. ხელმძღვანელობას, პროექტის, ვის პროექტი გააკეთა, ვის ყველას, ვის პატარა აგური დადო ამ სახლმშენებლობაში. ძალიან სასიხარულოა რომ ზუგდიდი ახალ წელს ახალი რეაბილიტირებული, ადაპტირებული ჭადრაკის სასახლით ხდება. ზუგდიდი არის საჭადრაკო ისტორიის მქონე, ტრადიციების მქონე ქალაქი. ორმაგად სასიხარულოა რომ ამ სასახლეს ხალბატონი ნონა სახელი დაერქმევა. დამდეგი შობა ახალი წელი ზუგდიდის სოციალური საცხოვრისის ბენეფიციარებს სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის პირველმა მოადგილემ დავით ფარცვანიამ და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი შენგელიამ მიულოცეს. საახალწლო საჩუქრები გადასცეს მათ. გაბუკაშვილის ქუჩაზე მდებარე სოციალურ საცხოვრიში 14 ოჯახი ცხოვრობს. საერთო ჯამში ახალი წლის დადგომამდე ზუგდიდის მერია საახალწლო საჩუქრებს 540 ბენეფიციარზე მეც გადასცემს.
და ბოლოს 25 დეკემბერს ზუგდიდის მთავარი ნაძვის ხე საზეიმო ვითარებაში უკვე აინთო და ამის შესახებ ჩვენ მოგიყევით ნაძვის ხის ანთებას კი წინ დრამერების შოუ უძღოდა რომელიც თავისუფლების მოედნიდან დაიწყო და მთავარი ნაძვის ხესთან დასრულდა ზუგდიდში ნაძვის ხის ანთების ღონისძიება გრანდიოზული ფოერვერკით აღნიშნეს საახალწლო ღონისძიებები ყველა მუნიციპალიტეტშია დაგეგმილი ძალიან მიხარია რომ ზუგდიდიდან მეძლევა შესაძლებლობა მიულოცა დანარჩენ საქართველოს ახალი წელი, შობა ახალი წელი და რაც თავარია უსორო პირველ რიგში მშვიდობა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია სამეგრელოს ზემო სვანეთში მიმდინარე ინფრასტრუქტურული და სოციალური პროგრამების შესახებ მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.